უკვე დავწერე. ეხლაც მინდა ისევ დავწერო. თქვენდამი განცდილი ის ტკივილი მინდა აღვწერო. რაც ყოველ დილით სულს გულს თვალებს ცრემლით რომ გივსებთ. არ შემიძლია ლექსი თქვენზე გულით არ ვწერო. ეს თემა უკვე გახდა თითქმის ყველას ტკივილი. დიდს თუ პატარას თქვენ ასწავლეთ ჩუმი ტირილი. ზოგს შვილის, ზოგსაც დედის და ძმის განცდები. ვიცი ამჯერად ამ თემაში მე რომ არ ვცდები. მინდა სიწმინდით თქვენს წინაშე ქედი ვიხარო. უფლის წყალობით მუდამ ყველგან თქვენ რომ იხაროთ. სანთელს ავანთებ ეკლესიის ხშირი სტუმარი. უფალს ვთხოვ ჩუმად დალოცვილი მუდამ იაროთ. ბევრი მიმიხვდა უკვე სათქმელს ბევრიც ვერ ხვდება. ბევრმა არ იცის ცხრამთას იქეთ ცუდი რა ხდება. ბევრსაც გონია საზღვარგარეთ არის ცხოვრება. ბედნიერება, სიხარული, სულის ცხონება. საზღვარს დატოვებ გონიათ რომ არავის უჭირს. ფული გართობა უცხო ქვეყნის ნახვა ბევრს უკვირს. იქ თუ ხარ მაშინ რა გატირებს, რატომ განიცდი? ნეტავ მანდ ვიყო ნუღარ ტირის, მანდ ხარ რა გიჭირს? ემიგრანტობა ბევრს გონია ადვილი საქმე. ფული გაქვს ბევრი გაივლი და ერთობის სადმე. ბევრიც იკითხავს, რატომ გიჭირს დედა ხომ იქ გყავს? ჩუმდები ჩემთვის და ვერ ვამბობ ყველგან ჩემს სათქმელს. ფული? ცეცხლმაც დაწვას მისი მომგონი. არ ვიწყევლები თქვენც მიხვდებით ამას მე მგონი. ფულში გავცვალოთ დედა, მამა, შვილი და ძმები? ამას ვფიქრობ და ჩუმად ვტირი, ჩემთვის დავჯდები. წლები გავიდა არ მიგრძვნია დედის სურნელი. ბევრი იფიქრებს ამ ლექსისთვის რომ ვარ სულელი. მე ის გამიგებს მხოლოდ ცოტა, ვინც თავად იგრძნო. რასგან ვიცდიდი დედას როცა ვერსად ვმზერდი. ვეფერებოდი სურათებში მენატრებოდა. ღამე ოთახში მისი სუნთქვა მელანდებოდა. ხმას გვებულობდი ტელეფონით ან ინტერნეტით. თან ვგრძნობდი ტკივილს, რაც მას აქეთ ენატრებოდა. წარმოვიდგენდი ყოველ დილით მომღიმარ სახეს. მერე ვხვდებოდი იმ მომენტში რომ არ იმღიმის. უჭირს განიცდის ტკივა მუდამ მას უჩვენობა. მაგრამ არ იმჩნევს საუბრისას მაინც გვიღიმის. გული მიკუდება თან ვიცინი, ვიცი ვერ მხედავს. თვალებზე მომდის მწუხარების მემწარე ცრემლი. დედას ვიცავარ მე ვტიროდი ალალი ცრემლით. ემიგრანტებო ამ ლექსს თქვენზე როდესაც ვწერდი. მაგრამ რას ვიზავთ, ასეთია დღეს ჩვენი ბედი. საქართველოში პირობები არ არის მეტი. მუდამ ამბობენ ახსენებენ დემოკრატიას. ნუ თუ არ ასწამთ არ აშინებთ მაღალი ღმერთი. დემოკრატიას რას უწოდებთ დღემდე ვერ ხვდები. ქვეყანას ტოვებ ცხრამთას იქეთ მონა რომ ხდები? ნამუსიც არ აქვთ ან რა მიკვირს ისიც გაყიდეთ. მუდამ გახსოვდეთ მაღალ ღმერთთან ყველა წარვდგებით. ტელევიზიით გამოდიხართ ითხოვთ უფლებას, რომ ჩაგაბაროთ ეს ქვეყანა დაპირებებით. შემდეგ რა შვებით საქართველოს ქართველი დარჩა? ჩვენი ქვეყანა დღეს გაივსო რუს-ჩინელებით. ჩვენი წინაპრი სისხლის ნარწყავ მიწაზე დგანან. სწორედ ის ხალხი, ვინც ოდესღაც სისხლი დაღვარა. დღეს კი ქართველი მიდის ტოვებს წინაპართ მიწას. უკან ონობამ თავის ქვეყნის სულ რომ დაღალა. მიდის ტყვიაზე რომ იშოვოს ორი კაპიკი. რაქნას მშიერი ელოდება სახლში შვილები. ხელში უჭირავს იარაღი, იცავს სხვის მიწას. თავისას ართმევს კარს მომდგარი მტერი მშიერი. სამართალი და კანონები სწორედ ეს არის. ვისაც ფული აქვს, გამარჯვებაც მუდამ მისია. თუ კი არა გაქვს საარსებო, არ ვის სჭირდები. გამარჯვებაც და სამართალიც მუდამ სხვისია. ღმერთმა დაგლოცოთ, მხნეობა და ძალა გარგუნოთ. თქვენი ნებართვით მინდა კიდევ ერთხელ ვახსენო. უფლის ხვედრია საქართველო, გფარავთ უფალი. თქვენ გაგიმარჯოთ ჩემო გმირო ემიგრანტებო.